ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების შედეგების ვიზუალიზაცია გამოაქვეყნა, რომელიც კვლევას ეფუძნება და როგორც ირკვევა, პროცესმა ამ დრომდე 2009 წლამდე გამოშვებული ავტომობილების მხოლოდ 60% მოიცვა. სხვა საინტერესო დეტალებს მარიამ ჭედლიშვილი გაეცნო და შედეგებს ახლა ჩვენც გაგვაცნობს. მარიამ, რა შედეგები გამოავლინა კვლევამ? სტატისტიკის მიხედვით 2018 წლიდან დღემდე პირველადი ტექნიკური ინსპექტირება სულ 212,470-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარეს, საიდანაც 414,830, ანუ სრულიოდენობის თითქმის ნახევარი დახარვეს და განმეორებითი ტექნიკური ინსპექტირება დაწუნებული ავტომობილებიდან მხოლოდ 81,000-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა და ამჯერად მათგან 4,330 კვლავ დახარვეს და 70,000-მდე ავტომფლობელმა გამოვლენილი ხარვეზები გამოესწორა. 34,000-მდე ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელმა კი განმეორებითი ინსპექტირების ვალდებულება არ შეასრულა. როგორც ირკვევა, ყველაზე ხშირად 2000 წლის ჩათვლით გამოშვებული ავტოსატრანსპორტო საშუალებები ხარვეზდება. მათგან 45%-ზე მეტმა ეგ დათვალიერება ვერ გაიარა, შედარებით ახალი ავტოსატრანსპორტო საშუალებების შემთხვევებში კი დახარვების მაჩვენებელი მნიშვნელოვნად დაბალია. რაც შეეხება ტექნიკური ინსპექტირებაში გადახდილ თანხას, 2018 წლის იანვრიდან 2019 წლის თებერვლის ჩათვლით ავტომობილების მფლობელებმა მხოლოდ პირველად ინსპექტირებაში ჯამში 16 მილიონ ნახევრამდე ლარი დახარჯეს. ანგარიში ჯარიმების ნაწილსაც მოიცავს, თუმცა აქ მხოლოდ 2018 წლის მონაცემები გვაქვს. ტექნიკური ინსპექტირების არ გავლის გამო ჯამურად 14,000-ზე მეტი ფიზიკური და იურიდიული პირი დაჯარიმდა. ჯარიმების ღირებულებამ კი მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. უფრო დეტალურად ახლა ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თუ რა პრობლემები გამოვლინდა ეგ დათვალიერების პროცესში. მადლობა მარიამ ჭედლიშვილმა გაგვაცნო დეტალები კვლევის და ის ჩვენთან ერთად დარჩება და მარიამ გოგიაშვილი IDFI-ის ანალიტიკოსი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. მარიამ, როგორც აღნიშნა და მოგვახსენა, ძალიან რიგი მიმართულებით საინტერესო მიგნებები გაქვთ. თქვენთვის რა არის ყველაზე საინტერესო მიგნება ამ კვლევაში, რაზეც გეგმავთ, რომ შემდგომშიც გააგრძელოთ მონიტორინგი? კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ეს კვლევა მოიცავს 2019 წლის თებერვლამდე პერიოდს, უდიდესი ნაწილი. თუმცა არის რაღაც გარკვეული გამონაკლისი, რომელიც მარტამდეა, მაგრამ მთავარი ნაწილი ეფუძნება თებერვლამდე კვლევას. ეს სტატისტიკური მონაცემი, რა თქმა უნდა, თავის მხრივ საინტერესოა, თუმცა ამ სტატისტიკური ანალიზისას ჩვენ გამოვკვეთეთ ორი მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ვფიქრობთ, რომ ციფრებზე უფრო საინტერესოა. პირველ რიგში ეს არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩვენ ვთხოვეთ დახარვეზების საფუძვლები, ანუ თითოეულ შემთხვევაში ვთხოვეთ რის გამო ხარვეზდებოდნენ ეს ავტოსატრანსპორტო საშუალებები. ამით გვინდოდა იმის გაგება, რამდენად ამართლებს იმ მიზანს, რომელიც არის ტექინსპექტირების ერთ-ერთი მიზანი, დეკლარირებული, რომელსაც ქვია, რომ დაბინძურებულ ჰაერზე უკეთესი გავლენა უნდა იქონიოს, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ მოგვაწოდა ეს ინფორმაცია, რაც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ შეიძლება არ აღრიცხავენ, ანუ უბრალოდ არ მოგვაწოდა, თუმცა შემდეგ სატელეფონო საუბრისას კიდევ ერთხელ ანალიტიკურ სამსახურთან ვეცადეთ, რომ გადაგვემოწმებინა და მათი პასუხიც ასეთი იყო, რომ არ აღრიცხავენ ამ ინფორმაციას. რატო არის ესეთი პრობლემა, ხო? თუ ჩვენ გვინდა, რომ თვითონ ეს რეფორმა საბოლოო ჯამში შევაფასოთ შემდეგ, აუცილებელია ვიცოდეთ დახარვეზების საფუძვლები, ვიცოდეთ რის გამო ხარვეზდებიან ეს ავტომობილები, შემდეგ მეორე ეტაპზე უკვე ამ ხარვეზებს რა ხარვეზებია, რასაც აღმოფხვრიან, იმისთვის რომ შემდეგ გავიგოთ გარემოზე რამდენად ახდენს გავლენას ეს ყველაფერი, თუ ეს შემცირდება, ანუ თქვათ გამონაბოლქვი იქნება უფრო მეტი დახარვეზების საფუძველი და ეს შემცირდება, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლოს შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ დადებით გავლენას ახდენს. ან პირიქით, თუ ეს მონაცემი არ გვექნება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება სწორი ანალიზის გაკეთება ამ კუთხით. მეორე ნაწილი, რაც ჩვენ გამოვყავით, ეს არის მუნიციპალურ ტრანსპორტთან დაკავშირებით და ესეც იმიტომ, რომ ჩვენ დავეყრდენით როგორც გარემოს დაცვის კომიტეტის მოკვლევას, ასევე აუდიტის სამსახურის 2018 წლის ანგარიშს. ორივეგან აღნიშნულია, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი განსაკუთრებით დიდ საფრთხეს წარმოადგენს ჰაერის დაბინძურების კუთხით, იქიდან გამომდინარე, რომ ავტოპარკი არის საკმაოდ მოძველებული და მათი გამონაბოლქვი არის დიდი საფრთხის შემცველი. ასევე ვთხოვეთ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ მოეწოდებინა გამოყოფილად ინფორმაცია უკვე მუნიციპალურ ტრანსპორტთან დაკავშირებით და მათ მოგწერეს, რომ ამ გამოყოფას ვერ ახდენენ. რის საფუძველზეც ჩვენ დავასკვენით, რომ ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. მერია აპელირებს, რომ ავტოპარკი იცვლება, რაც რეალურად ასეა იცვლება, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა შევაფასოთ ამ ცვლილების პროცესში, სანამ ბოლომდე შეიცვლება ეს ავტოპარკი. დარჩენილი ძველი მუნიციპალური ტრანსპორტი რამდენად უქმნის საფრთხეს ჰაერის დაბინძურებას და გარემოს.
ასევე იყო ასეთი შემთხვევა ამ კვლევის პროცესში ზუსტად რომ სამი ავტოინსპექტირების ცენტრის წარმომადგენელი დააკავეს იმის გამო რომ გასცეს ყალბი მოწმობები სწორედ მუნიციპალურ ტრანსპორტზე ხო ამიტომ კიდე ჩვენ უფრო მკვეთრად გამოვყავით ეს ჩვენ კვლევაში რამდენად პრობლემურია ეს საკითხი აი ამ ორ ძირითად საკითხზე გვინდოდა ყურადღების გამახვილება იქიდან გამომდინარე ვთვლით რომ როცა რეფორმა იწყება შეფასებისთვის უნდა არსებობდეს ბოლოს რაღაცა კონკრეტული აღრიცხვის საშუალება ხო და თუ ჩვენ არ გვექნება მონაცემები საბოლოოდ ვერ ვიტყვით შედეგი იქნება თუ არა პოზიტიური ან ნეგატიური ან თვითონ პროცესში უკვე რისი გამოსწორებაა საჭირო ამასაც ვერ ვიტყვით აქედან გამომდინარე ჩვენი მთავარი რეკომენდაცია არის ის რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოახდინოს ამ მონაცემების აღრიცხვა და მათთვისაც ბევრად უფრო ადვილი იქნება შესაბამისი დასკვნები გააკეთონ ბოლოს. ხაერის დაბინძურება ახსენეთ და ის მიზეზები თქო რის გამოც დახარვეს და ეს ავტომობილები. გარდა ამისა, ხომ არ ფიქრობთ რომ საჭიროა კიდევ უფრო ეფექტიანი ნაბიჯების გადადგმა, მაგალითად არსებობს მოსაზრება სპეციალისტების გარკვეული ნაწილის მხრიდან რომ უშუალოდ გზებზე შემოწმდეს ავტომობილები და იქვე გაიზომოს თქო ეს მაჩვენებელი ხაერის დაბინძურების ნაწილი. თქვენ ჯარიმებზეც გქონდათ ძალიან საინტერესო სტატისტიკა სწორედ. საქმე იმაშია რომ ჩვენ არ ჩაგვიტარებია ეგრეთ წოდებული საველე კვლევა, ანუ მსგავს საკითხებს ნაკლებად შევეხეთ, მაქსიმალურად ვეცადეთ რომ სტატისტიკურ ოფიციალურ მონაცემებს დავყრდნობოდით და აქ რა პრობლემები იყო ის გამოგვეკვეთა. თუმცა რა თქმა უნდა არსებობს მსგავსი მოსაზრებებიც და იყო ბოლოს უსაფრთხო გზების ალიანსის და IWM-ის კვლევა იყო თუ არ ვცდები, სადაც ამაზე იყო საუბარიც, დაც ჰქონდათ ჩატარებული და აღმოჩნდა რომ ავტომობილები რომლებსაც გავლილი ჰქონდათ ტექნიკური ინსპექტირება, შემდეგ უკვე აი ამ გზაში გაჩერების შემთხვევაში, როცა ამოწმებდნენ, ვეღარ გადიოდნენ ტექნიკურ ინსპექტირებას. ამ ნაწილსაც რომ არ შევეხოთ, თუნდაც თქვენ სტატისტიკაზე დაყნობით, მათ შორის ის რომ 2009 წლამდე გამოშვებული ავტომობილების მხოლოდ 60%-ია ჯერჯერობით გავლილი ტექნიკური ინსპექტირებას, მათ შორის ის ავტომობილების მარიამ ალბათ ეს იგულისხმა, რომლებიცაც ეკუთვნით ტექინსპექტირების გავლა, მაგრამ არ გადიან. ამისი სტატისტიკაც ჰქონდათ, რამდენი დაჯარიმდა ამის გამო. რეალურად აღსრულების მიმართულებითაც თუ გაქვთ რეკომენდაცია რომ გარკვეულწილად უნდა გააქტიურდეს ეს მიმართულება. აღსრულების მიმართულებით ამ ეტაპზე ვფიქრობ რომ ცოტა ადრეა დასკვნის გაკეთება, იმიტომ რომ 2019 წლის 1 იანვრიდან შევიდა სრულად ძალაში ეს ინსპექტირება, ანუ ყველა სახის ავტომობილზე გავრცელდა. შესაბამისად, წლის ბოლომდე მაინც არ გვექნება სრული მონაცემი, იმიტომ რომ ყველას არ მოუწევს გავლა. ამიტომ უკეთესი იქნება რომ ამაზე შემდეგ ვიმსჯელოთ და თუ ეს ნაწილიც გამოსწორდება სტატისტიკის, უკვე შეგვეძლება რომ სხვა შედეგებზეც ვილაპარაკოთ, რომელიც არის ჰაერის დაბინძურება. გასაგები. ძალიან საინტერესოა თქვენ გქონდათ ასევე ახალი და ძველი ავტომობილების ჭრილში შეტანებული, სადაც თალსახად ჩანს, რომ ახალი ავტომობილები უფრო ადვილად გადიან ტექინსპექტირებას განსხვავებით ძველი გამოშვებული ავტომობილებისა. ხომ არ გაქვთ გარკვეული ინფორმაცია რა პროპორციით ხვდებიან ახალი და ძველი ავტომობილები რეალურად ტექინსპექტირებაში? სავარაუდოდ ავტოპარკი რეალურად გასაახლებელია და მეტი რაოდენობა არის. დიდი პროცენტი, ანუ დაახლოებით 83% იმ ავტომანქანების, რომლებმაც გაიარეს ტექნიკური ინსპექტირება პოზიტიურად თუ უარყოფითად, 83% არის 2000 წლამდე გამოშვებული მანქანების, რაც ნიშნავს იმას, რომ ავტოპარკი ძალიან მოძველებულია. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო მოგვაწოდა აქტიური ავტოსატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა და აქედანაც როგორც გამოვითვალეთ, დაახლოებით 90% არის საკმაოდ ძველი, ანუ 10 წელზე და მეტის, ხო? ზუსტად ეს არის აღნიშნული ასევე აუდიტის ანგარიში და გარემოს დაცვის მოკვლევაშიც, რომ გარემოს დაცვის კომიტეტის მოკვლევაშიც, რომ რაც უფრო ძველია ავტომობილი, მით უფრო საფრთხეს შეიცავს გარემოს დაბინძურების კუთხით. ზუსტად ამიტომ გავაკეთეთ ჩვენ ამ ნაწილშიც ანალიზი და ვნახეთ, რომ ავტოპარკი რეალურად ძალიან მოძველებულია. იქვე გარემოს დაცვის კომიტეტის ანგარიშიც ერთ-ერთი რეკომენდაციათ იყო, რომ შეიძლება გარკვეული შეზღუდვები დაუწესდეს ავტომობილების შემოყვანას უკვე გამოშვების წლების მიხედვით, თუმცა ეს რეალურად აქტიური არ არის ამ ეტაპზე, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი სტატისტიკაც ამას ხაზს უსვამს და აჩვენებს, რომ სერიოზულ პრობლემას ქმნის მოძველებული ავტოპარკი. მუნიციპალურ ტრანსპორტთან დაკავშირებითაც მინდა გითხოვთ ახსენეთ ეს მიმართულება, ვთქვათ, რა პრობლემებს ხედავთ ამ მიმართულებით? ცოტა ხნის წინ ვთქვათ იყო გამოირკვა, რომ ვთქვათ ალბათ გასცემდნენ, ასე ვთქვათ, მოწმობებს და კრიტვალიერების წარმატებით გავლის შემთხვევებში.
რა გამოწვევები გვაქვს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ხედავთ, რომ არც თუ ისე გამართულად გამოიყურება დღეს რეალურად თბილისში მოძრავი ავტობუსები. განსაკუთრებით ყვითელი ავტობუსი. კი ბატონო, ზუსტად ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ცალკე გამოგვეყო ეს ნაწილი და დამატებით კითხვა გავაგზავნეთ შინაგან საქმეთა სამინისტროდან და მოვთხოვეთ ცალკე გამოეგზავნათ მუნიციპალური ტრანსპორტის შესახებ ინფორმაცია, რაც სამწუხაროდ ვერ მივიღეთ. ასევე ამ თემაზე ლაპარაკობენ სხვებიც, ან სხვა კვლევებშიც მოხსენიებულია და ამიტომ ჩვენ ვიცით მერიის პოზიცია, ხო, მათ უკვე დაფიქსირებული აქვთ ამაზე პოზიცია და ისინი ამბობენ, რომ წლის ბოლომდე უკვე სრულად უნდა მოხდეს ავტოპარკის ჩანაცვლება, მაგრამ ჯერ ერთი რეალურად არ ვიცით წლის ბოლომდე მოხდება თუ არა და შესაძლებელი იქნება თუ არა, ან რამე პრობლემა ხომ არ შეიქმნება და გადაიწევს. ამ დროის განმავლობაში, იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკი უკვე დიდი ხანია დაიწყო, წინა წლიდან მიდის ამაზე საუბარი, რეალურად ეს ავტოპარკი მუნიციპალური ტრანსპორტის, რომელიც მძიმე გამონაბოლქვს გამოყოფს და აბინძურებს ჰაერს, ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ჰაერის დაბინძურებაზე, ხო? და თუ ჩვენ არ გვეცოდინება კონკრეტულად ეს მუნიციპალური ტრანსპორტი რამდენად საფრთხის შემცველია, ხო? შედეგს ფიზიკურად ანუ პრობლემა არის რეალურად, რომ სტატისტიკის წარმოება ხდება არასწორად და არ გვაძლევს საშუალებას გავაკეთოთ შესაბამისი დასკვნები ბიზნესის მიღწევას. ყველაზე დიდი პრობლემა არის არასწორი სტატისტიკის წარმოება, ანუ არასწორი ინფორმაციის აღრიცხვა, ან არასრულად აღრიცხვა, რაც მე თვითონ მთავრობასაც არ მისცემს შესაძლებლობას თავიანთი რეფორმის შედეგიანობა განსაზღვროს და არც ჩვენ არასამთავრობო სექტორს ან მედიას მისცემს საშუალებას, რომ უფრო კაფიოდ გავიგოთ შედეგიანობა რეფორმის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ როგორ გაითვალისწინებთ თქვენს რეკომენდაციებს ეკონომიკის სამინისტრო. მარიამ გოგიაშვილი IDF-ის ანალიტიკოსი გახლდათ ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ტექ ინსპექტირების პროცესზე და მასში გამოვლენილ ტენდენციებზე. ახლა